Sağımız çiğdavisa. Parasko sağımız kuen tradisyonla tuğrat gayret sema pozisiyas. Tam mesi amanı bit müddet armagidinot kahdeli çoğun gayret semis tomrebi. Batoni Levan Berdenişvili. Kartuli otine biden sağımız çiğdavisa baton Levan. Da Zurab Kartiya, nasyonaluri mazra biden sağımız çiğdavisa baton Zurab. Ne bir şey müddet ikot estok evi ristis geçirat rares. A estok estok evsuat çehbe ekla. Kartuli otine bis strategi uli politika asetkat. Uke imdonezyaruk iar ibire ben, dak iar idulu ben. Çen çeni partiyi skarda çeres. Nasyonalim sarayim tuke itatse ben. Nasıl bir komer damitom? Çen uke guapsa se strategi ya. Konstantin Andreyevich bu fikri oturum uke toke bitkaz. Dak iar kolle çeni. Skarda çeri. Rom şevin açın çeni partiye da arda koşalos tavzi ubrol taset bir komer evba. Ay ki devrt sevri. Kadai bir eskiler de moita siz partiyot. Ay ay ama zima klapara ki zustat. Ay esaris, esaris ama tip politika. Kase ki bu kitkut gada valu baton Levantan. Prezidenti unda gamo soliko parlamentçi sitkut. Magram es nuru agat vize zeviz gamo gada i dorogo şöpa sevas mistem tamas. Nu pevekçi mogu sanem. Meminda git fratran. Zitit ke prezidenti, şpeni prezidenti, gamo slak. Teba iseti ve ususuri. Ta iseti ve vadagasuli rogori tweetonari şpeni prezidenti. Tabii, meminde akcenti kavaket olmaz. Katılıyorum. Bakalım, rodgur laparakot, vada gazolu bazı da, sayıtot, ramiz dajjele bazı, tkuen, imito, tkuengan mainse sarı zalya nuker kuli, mag tkuen tweeton, rotsa laparakot, vigatiz vada gazolu bazı, tkuen tweeton, modi da dayı toalet, tkueni, tslebi politikur, tsarsuli da, randejer kart politikur, dahlze, kamo tanili da, randejer, kamo halide da, uka şerbune buli, matsi varşı, çiğ mukalbu. Evet, katıl laparakot. Evet, tkueni, ukbilo, humro bebi, vergamak bilo, me, tkuen, ukbilo, humro bebi, ukbilo, çemi mogonili ya. Ძალიან დიდი ხანი ითხოვდნენ მას, შემდეგ როვერაფერები რა თქმა უნდა და ან რა უნდა ეთქვა ჩემს სიდეც ისეთი მათ საინტერესო, ბოლოს შევიდა პროკურორი და უთხრა რომ მე ახლა ისეთ რაღაცას გაგიკეთებ შენ და ისე მოგექცევიო, როგორც შენი სიძე გექცევა და დაფქვა ხალმა ყველაფერი შეშიზგან. აი ამ ძალადობაზე ლაპარაკობ. ამ ძალადობაში ამ ხელს მე ყოველთვის გმოვდი ძალადობას ღმერთმა დამიფაროს კაცო რაზე საუბარი მაგრამ აი თუნდაც ახლა გავიხსენოთ კურტანიძემ როგორ მოექცა იმ კაცს რა ერქვა არ მახსოვს რა ისეთი ნაცემი იყო კაცი ისეთი ნაცემი იყო კაცი ვერ გაიგებდი კაცი სს ამბობდა თსს გაიგებდი მე მოგ მაგაც კაცო ბატონო ლევან ქართული ოცნება რამდენ ხანში აპირებს რეალურად დაპირებების შესრულებას რა ერთ წელიწადში ასრულდება ყველა დაპირება ერთი წელი დიდი დრო ხომ არ არის რა თქმა უნდა მაგაზეც დიდი მადლობა მაგაზეც იყო საუბარი რომ ერთი წელიწად დიდიაო და ბატონმა ბიძინამ ამ ერთ წელიწადს ამოვაკლეთ რამდენიმე თვესო და უცებ გაივლის ეს ერთი წელიწადი მაგაზე არ გვაქვს შესაძლებლო ანუ ჩვენ გიგათ რომ ერთი წელი ამ თუ 6 თვე თუ რამდენ თვეს ამოაკლებთ არ ვიცი საერთოდ რა საოსაიდან იგონებთ ესეთ საოცრებებს ანუ ველოდოთ ამ ყველაფერ ამ იმას მასკარაც ასე ვთქვა მოიცადეთ კაცო 9 წელი რო ჭამდით ქვეყანა 9 წელი ახლა არ გინდა თუ 1 2 წელიწად ვიღაცამ წაიხემსოს კაცო გვაცადეთ ხო გვაცადეთ ზახტაციან ჭამას თქვენ სინდისი არა გაქვთ საერთოდ არა უბრალოდ მე ძალადობრივ ქმედებებზე მინდა გავაკეთო აქცენტი უბრალოდ
ეს არის ყველაფერი მიმართული პოლიტიკური ნიშნით კეთდება ყველაფერი. სამსახურში იღებენ იმ ადამიანებს, ვინც ოცნების ხელდაჭერია და ოპოზიციას, ნაციონალს უშვებს სამსახური. ანუ რა გამოდის ახლა თქვენ ხალხს ასახვეთ ფაქტიურად ოცნების ხალხს და ჩვენ ნაციონალმა ვინც სამსახურიდან განგვიშვით, შემოგარგო რა გავაკეთოთ? რა უჭამოთ მაშინ მაღაზიებს? რა უნდა ჭამოთ? რა უნდა რასაც ჭამდით? 9 წელიწადი ჩვენ რასაც ჭამდით? ა გენაცვალი ასფალტი გადაართვი, თავი გაგვჭებული არ იყოს ნაიცე? მიიჭვით აგე. ეს არის თქვენი. ხო, მაგრამ ბატონო ლევან ამ 9 წელს განმავლობაში ნამდვილად გაკეთდა ბევრი რამე, ამ ყველაფერს დაანახვა სჭირდება. იგივე გზები, იგივე პატრულის რეფორმა, პენსიები გაიზარდა, ინფრასტრუქტურა განვითარდა. Ну, ეს ყველაფერი ხო გაკეთდა რეალურად? დედა ბიჭო, აგი ნაციონალი ყოფილა. აი, ამაზე ლაპარაკობ, ჩემო გარო. ეს არის ყველაფერი თქვენი დამოკიდებულება. როცა პოლიტიკური ნიშნი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი. Premier-ministris ბატონი ბიძინა ივანიშვილის პოზიცია. Მოგესალმებით ბატონო ბიძინა, საღამოშვიდობისა. დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. Არის საუბარი რომ საქართველოს იცვლის საგარეო კურს და შედის დსთ-ში. ბატონო ბიძინა. ერთი წუთი. Საგანმანათლებლო ბატონო ბიძინა, არის საუბარი რომ საქართველოს იცვლის საგარეო კურს და აპირებს დსთ-ში შესვლას. მაგალითად ვახსენებ, მაგრამ ეს აღარ არის საჭირო პრინციპში. ეს აღარ არის საჭირო ეს რაღაც. კი ბატონო. პრინციპში აღარ არის გასატანია. აი ესე ვქნათ. ეხლა გისმენთ. მოგესალმებით პირველ რიგში. ესა ინფორმაცია, რაც თქვენ ძალიან არის თითი და გამოწვეული ინფორმაცია. დიახ. მე მქონდა საუბარი მასთან დაკავშირებით. ეს საუბრე პუტინს. ბატონო. ეს საუბრე რასმუსენს. ასევე ხონდა საუბარი მოსკოვთან, ბრიუსელთან და ეს ინფორმაცია არის ძალიან ისეთი, თითქმის გაუძლებელი ფალაშები. ბატონო ბიძინა, პოლიტიკურად სწორია რუსეთთან ესეთი ურთიერთობა? საქართველოს ყოველთვის დიდი კავშირი ჰქონდა რუსეთთან. იყო ეს ისტორიული კავშირი თუ სხვა? აი მაგალითად ჩვენ ვართ ტელევიზიაში, ხო? ვითხოთ ახლა ოპერატორებს, ისინი იღებენ კრუბნი კადრით, სრედნი კადრით და ხანდახან ოფში კაცაც კი გამოურევენ ხოლმე. ასევე საქართველოსი, როდესაც სტუმარს დააცემინებს, ეუბნებიან სტოტიშიო. დიახ. როდესაც კაცაც ილებენ, ეუბნებიან სპოგამ. ასევე არსებობს გამოთქმები, ჩემი კაი ნიკალაი. ეკაი ხო ჯოდასენს. ეგ უკვე არის ჩემოტანილი ევროპიდან. ეს ჩემოტანილი არის ევროპიდან. გასაგებია. აა ჩვენთვის ახლა მინდა დავამატო რომ თავარი არის ქვეყნის ინტერესები. საქართველოს იქნება რუსეთში, რუსეთი საქართველოსში. ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ბატონო ბიძინა, ქართული ოცნება მართლა იშლება? თქვენ რომელი ტელევიზია ხართ შევახსენეთ? რუსთავიორი. რა გეშველებათ, კაცო, რა გეშველებათ? საიდან მოიტანეთ ხოლმე? აი ტელევიზია მუშაობდით თქვენ? არა. რა გეშველებათ? ეს ინფორმაცია არ შეესაბამება სიმართლეს. ფათაშორის. როდესაც ალასენი გავთავისუფლე. დიახ. ვიცე-პრემიერობიდან. ასევე როცა გუბაზი არ შევიყარე პარლამენტში და რესპუბლიკები ნემსებიაზიან. აი ეს არის ამას უძახით თქვენ ქართულოსების დაშლას? ბატონო ბიძინა, რეალურად რა მოხდა თქვენსა და ალასანიას შორის? ძალიან კურიოზული სიტუაცია მოხდა თქვენ შორის. მეორე აკლის უთხარი. ჩემს ზურს უკან უნდა პარაგობეთ თორემ? შენ საკითხს თავის ხმაზე დასვამეთქი. დიახ. ირაკლი გასუხა. დასვამდა? იდერაო. აი ესეთი ანეკდოტური სიტუაცია შეიქმნა ხოლმე შორის. ესეთი აი ბატონო ბიძინა. ესეთი რა გჭირთ ბატონო ბიძინა? აი გადამჟიდები ხოლმე, ასე გადამჟიდება ვიცი. რაღაცაა ის ესე. კახეთში გლეხების დახმარებასთან დაკავშირებით არის ბევრი კითხვა გაჩენილი. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? რა გეტახვით? პირველ რიგში კახეთში ძალიან ბევრს უჭირდება დახმარება, ძალიან ბევრს უჭირდება დახმარება, თუმცა ისე მოხდა რომ პირველ რიგში დაისეთყვა ქართული ოცნების წევრების ვენახები. დიახ. ამიტომ პირველ რიგში მათ დავეხმარებით, ასაკურელია. თუმცა ყველები იღებს დახმარებას. აკვე კახეთზე გამახსენდა სხვადასხვა. ნიკოლოზ ბარათაშვილი გამახსენდა კახეთზე. თვითონ მეფენის უძლეველი რომელ უმაღლეს
არც ვიღარის დაწილაში არც ვინახო დღეს. ხადა ხაჭარი სახელი და გავიწყდება კაც. ეს პოთვენა დუტვიან. აი ქვინა მიყვანო. პოთვენა დუტვიან. აი ჩვენ და მეთქვა. თუმცა ხა აქვე რახან არ გაახმიანოთ მერე რომ ლექსების უყოლ არის ისო. აქვე დავამატებ მეორე ლექს. დიდი ვია სიტყვები. ლექსა და სიმღერად წარმოთქვა ჩვენმა დიდმა პოეტმა. აკაკი წერტელმა. არო დაკეთელა ორი. კაცია დავლათიანიო. აი ესეთი მიყვარს პოეზია და სონატები. ძალიან მიყვარს პოეზია და სონატები. სხვადასხვა. ძალიან კარგი. ბატონო ბიძინა, თქვენ თქვით რომ მშვიდობის ხიდი უნდა აიღოთ და საერთოდ ბევრი რამის შეცვლას აპირებთ. ჩაგეკითხებით თუ შეიძლება? აი აქ ჩაგეკითხებით თუ შეიძლება? და სიზამ თუ კაცრავა? ჩაგეკითხებით. ჩაგეკითხებით? დიახ, ჩაგეკითხებით. ერთი წუთით აქ ლექსიკონი მქონდა სადღაც. ჩაგეკითხებით, ესე იგი. ჩაგეძიე ჩ ჩ ჩ ჩაგეძიე ჩაგეჭიდე ჩაგესიძე ჩაგეკითხე ჩაგეკითხე ჩაგეძიეს და შეგეკითხეს ორიგინალური სინთეზი. ა გასაგებია. ჩაგეკითხეთ, ესე იგი გასაგებია ჩემთვის და რის შეცვლას აპირებთ? რა გეგმები გაქვთ? პირველ რიგში ჩვენ ჩამოვიყალიბეთ. მოუჭიდეთ ინვესტიციები. ძალიან მაგარი ინვესტიციები მოუჭიდეთ. ასევე ბიზნესმენები ნახნახევარს ახაჩადებენ. არქიტექტორები ნახნახაზებს ააგებენ. და ასე ერთ-ერთი ნახნახეთ, როგორი არ ნახნახული ქალაქი იყოს თბილისი. აი ნახეთ. და მაინც რას პირდება ქართული ოცნება ხალხს? ქართული ოცნება პირდება ხალხს, რომ ისინი არ იცხოვრონ სისრუეში. უფასო განათლებას პირდება ქართული ოცნება ხალხს. ასევე პირდება უფასო სამედიცინო დახმარებებსაც. დიახ. და ეს თხოვნები ექნება ერთ სხვადასხვაში თქვენთან. აი ეს დაპირებები რომ ისახა მე ჩამოვთვალე, თუ შეგიძლიათ რომ ჩამიწეროთ, რომ გამატაროთ, რომ ვარ დავავიწყდეთ, ხან ახლა დავიწყდეთ ხოლმე. აი ჩაგიწერთ და გამოგიგზავნით. სხვადასხვაში აქ უნდა დავამატო. საქართველოსში ყველაფერი ერთ კაცზე იყო მორგებული. კანონი არ კანონობდა ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ გამოვშვით კანონიერ ქურდები. რომ კანონმა იკანონოს. აქ უნდა ჩაკონკრეტდე და ჩავამატო. ავჩორებ თავავყავს ჩვენ ქართველებს. ძალიან მაგარი თავავყავს სხვადასხვა. და დღეს საქართველოს არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც პრემიერ-მინისტრი და რეპერი ერთად არიან გამოსახული დისკის აბროშკაზე. აი ეს არის ნამდვილი ქართული საზოგადოება, რომელსაც ჩვენ მოწმობთ. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბიძინა სტუმრობისთვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემა დამთავრებულია. კარგად ზანდებოდეთ. უკაცრავად, რომელი საათია თუ შეიძლება რომ მითხრათ? ალბათ 12, შეიძლება ცოტა მეტიც. ანუ ძილი მიწევს მე. ჩემი ძილი. ძილი გიწევთ? ძილი უწევს. ძილი უწევს. ხარ ხარ ძილი უწევს. ძალიან გავისაია. მადლობა, დიდი მადლობა. Спят усталые игрушки, книжки. Книжки спать. Одеяло и